არასდროს არ თქვათ არასდროს. აი სადღაც ერთი თვეა გავიძახი რა არის ეს სათამაშოები, რატო გადაეკიდა მთელი სამყარო, რა უბედურებაა, რა სიმახინჯეა თქო და აი რამდენიც ვიძახი რა სიმახინჯეა, რამდენჯერაც გავიხედე და ვიღაცას უკეთია, იმდენჯერ წამტაცა გონება. ერთადერთი იცით რა ვერ გავითვალისწინე? რომ ჩანთა მაქვს. ძირითადი ჩანთა ჩემი რაც არის შეკვეთები ამერიკაში, რომელიც უნდა მივიტანო. აი ამაზე ჩამოვიკიდო? მაგის დედა. ჩამოვიკიდოთ. ძალიან მაინტერესებს და ხალხს მგონია რომ აი ძალიან პონცაყოლილი ვარ, მაგრამ ხალხს ხო ბირკინზე უკიდია და ჩემს ჩემ პროდუქცია ყველაზე ძვირფასი. აჰა. წავედი მე პროდუქციის და შეკვეთების მისატანად. ოფიციალურად მე ცავყევი პონტს. მიწოდეთ.